არასამთავრობო ორგანიზაციები საქართველოში პოლიტპატიმრების და უკანონო პატიმრების გათავისუფლებას ითხოვენ. ამასთან დაკავშირებით მოძრაობა „არამ“ და მოძრაობა „მამული“ ენას არწმუნოებამ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოსთან მჯდომარე აქციას გამართეს. მათი თქმით, აქციები პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. Ჩვენ დღეს გავმართეთ აქ პირველი აქცია, ზეგო მართავთ უკვე ევროკომისიის, ვთქვათ, მიმდებარე ტერიტორიაზე, ვთხოვთ უკვე ევროკომისიის და ევროსაბჭოს ორგანიზაციას დაგვეხმაროს ამ თემაზე. Და რა ვიცი, ეს იქნება პერმანენტული, დღე ჩაგდებით აქციები, რომ მოგვაქციონ ყურადღება არა მარტო ჩვენ ამ მოთხოვნით, არამედ იმ პოლიტპატიმრებს, იმ უკანონო პატიმრებს, რომლებიც დღეს იხდიან საჯოს. ჩვენ ვთხოვთ ამერიკის ელჩს ბატონ ჯონბას, რომ დაგვეხმაროს ამ პოლიტპატიმრების გათავისუფლებაში. ცნობილია, რომ Human Rights Watch-მა აღიარა 54-ე პოლიტპატიმარი, რომელიც საქართველოში არასამთავრობო სექტორმა და უფლებადამცველებმა შეისწავლეს, და აქედან გამომდინარე მას დღეს მიმართვასაც გაუგზავნით. რაც შეეხება აქციის გაგრძელებას, ჩვენ 23 რიცხვში უკვე მსგავს მჯდომარე აქციას გავმართავთ ევროკომისიის წარმომადგენლობასთან, მათთანაც იგივე თხოვნით, რა თქმა უნდა. Ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატები კი კონსტიტუციის მეცხრე მუხლს აპროტესტებენ, რომლის მიხედვითაც საპატრულო პოლიციის თანამშრომელს მოქალაქის შემოწმება გონივრული ეჭვის საფუძველზე შეუძლია. Ახალგაზრდა დემოკრატებმა აქცია პარლამენტთან გამართეს და განაცხადეს, რომ აქციებს რაიმე შეცვლამდე განაგრძობენ. მათი განცხადებით 27 ოქტომბერს საკონსტიტუციო სასამართლოში შეიტანეს განაცხადი მეცხრე მუხლთან დაკავშირებით, თუმცა გამოხმაურება ამ დრომდე არ მოხოლია. ჩვენ მოქალაქეები ვიწყებთ თავისუფალი დემოკრატები ამ შემთხვევაში ყველა იმ უფლებების აღდგენისთვის ბრძოლას, რომელიც წაიღო ხელისუფლებამ 2004 წლიდან, ასე ვთქვათ, და ნებისმიერი საკანონმდებლო აქტი თუ საკანონმდებლო ჩანაწერი, რომელიც ჩვენი აზრით ლახავს საქართველოს მოქალაქეების უფლებებს, ბუნებრივია იქნება გაპროტესტებული. ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ვაპროტესტებს პოლიციის შესახებ კანონის მეცხრე პიმამ, რომელიც ითვალისწინებს მოქალაქის ჩხრეკას.